ალიაშვილის ქუჩაზე დაზიანებული ფასადების რეაბილიტაცია რამდენიმე დღის წინ დაიწყო. პროექტი რეგიონალური განვითარების ფონდიდან 413,000 ლარი დაფინანსდა და ქალაქის იერსახის შენარჩუნების მიზნით კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოსთან შეთანხმებით ხორციელდება. სამუშაოები შეფასე გიანი 2011 აწარმოებს. პროექტის ხანგრძლივობა 90 დღეა. ფასადების რეკონსტრუქცია ალიაშვილის ქუჩაზე მდებარე შენობებზე ეტაპობრივად მოხდება. სამუშაოები მოიცავს დაზიანებული ფასადის ჩამოყრას, კარნიზების და პლინტუსების ჩამოღებას, ფანჯრების შეცვლას. ფაქტიურად ყველა ის ელემენტი, რომელიც დაზიანებული არის შენობაზე, შევეცდებით ჩამოიღოთ და შევცვალოთ ან აღვადგინოთ. ეტაპობრივად მოხდება, რადგან დისკომფორტი არ შეექმნას მოსახლეობას. ალბათ ოქტომბრის ბოლოსთვის პროექტი სრულად იქნება დასრულებული და მივიღებთ რეალურ სახეს ფასადებისას ალიაშვილის ქუჩის.